Naționalul Mozdrobis, თავმჯდომარეობის სურვილი კანდიდატების რეგისტრაციის ვადა ამოიწურა. Naționalul Mozdrobაში არჩევნების ჩატარების ტექნიკურ საკითხებზე გუშინი იმსჯელეს. Დადასტურებულია, რომ არჩევნები სრულად ელექტრონულად გაიმართება, თუმცა ჯერ კიდევ გადასაწყვეტი არჩევნების თარიღი და ასევე საჯარო იქნება თუ არა ხმის მიცემის პროცესი. Უცნობია ისიც, რომელ პლატფორმაზე წარიმართება არჩევნები. Პარტიაში განმარტავენ, რომ სამუშაო ჯგუფი მუშაობას განაგრძობს და საორგანიზაციო საკითხებზე მსჯელობის შემდეგ გადაწყდება კონკრეტულად ვის ექნება ხმის მიცემისა და არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. Საკმაოდ ტექნიკური ხასიათი შეხვედრა იყო. Გამომდინარე იქედან, რომ ისევ და ისევ დახვეწა მიმდინარეობს იმ ტექნოლოგიური საშუალებების, რომელიც უნდა იყოს გამოყენებული არჩევნებში, იმიტომ რომ შესაძლოა ვსაუბროთ ელექტრონულ წესზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის პლატფორმა, რომელიც იქნება არჩეული, მაქსიმალურად დაცული იყოს მანიპულაციებისაგან. Მე ვფიქრობ, ჩვენ კიდევ მოგვიწევს შეხვედრები და საბოლოო ჯამში მე დიდი იმედი მაქვს, რომ შეიძლება პლატფორმაზე ერთზე შევთანხმდეთ, თუმცა რა ფუნქციებით იქნება დატვირთული, ეს ყველაფერი უკვე პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილება შეიძლება გახდეს. Პოლიტიკურ საბჭოზე საბოლოოდ გადაწყდება რამდენი დღე იქნება გაგრძელდება საარჩევნო პროცესი, რამდენი დღე იქნება ამ სიის გადამოწმების პროცესი და რამდენი ხანი, საათი ან დღე იქნება უშუალოდ ხმის მიცემის პროცესი. Აი ეს ყველა საკითხები იქნება საბოლოოდ პოლიტიკურ საბჭოზე მიღებული და გადაწყვეტილი. Ცდელობა, რომ თითქმის უკვე გაცვეთილი სახეები კვლავ წარმოადგინონ, წამოწეონ წინ და ადამიანები, რომელთაც სისტემურ განაშაულში მოკვლაში წამება შეედებოდათ, ბრალი კვლავ პარტიის ამ რადიკალური პოლიტიკური ჯგუფის რაღაც შემადგენელი ნაწილი გახდეს, ეს რა თქმა უნდა ვერ იქნება ამ პარტიისთვის პროგრესის და პოზიტივის მომტანი, პოზიტიური რესურსი და შიგთავსი ამ პოლიტიკურ ჯგუფს არ გააჩნია.